პოლიციელები რომ მოვლენ, არაფერი თქვა გესმის. Oldu. როგორ არა? Ben de öyle დაგიჯერებ. düşünüyorum. 20 yıl ის ქალი 20 წლით ჩაჯდება ციხეში. მამა ბაჰათინმა მითხრა, არავის დაელაპარაკოთ ჩემს მოსვლამდეო. შეშლილია. ორივეს მოკლავს. ცოტა ხანს მოითმინე, მალე მოვა. გთხოვ, დავივიწყოთ ეს ამბავი. ნუ რა ვის გადავიმტერებთ, კარგი? Ya manyak. ავადმყოფები ხართ? Dağ başı mı burası? ტყეში ხომ არ ვცხოვრობთ? ჩაჯდება და სასჯელს მოიხდის. აუცილებლად უნდა დამღუპო. აუცილებლად. Geçmiş olsun. გამარჯობა. Sana da geçmiş olsun. გაგიმარჯოს მამა ბაჰათინ. Vallahi bu ამბობს, რომ პოლიციას ყველაფერს მოუყვება. Anlatacak bir şey. მოსაყოლი არაფერი. İpek hasta. იფიქი ავადაა. Zaten mahkemede სასამართლოში ეტყვიან, რომ ფსიქიკა დარღვეული აქვს. diyecek. ანუ ვერაფერს მიაღწევ. Eline bir şey geçmez. Görürüz bakalım. ვნახოთ, მივაღწევ თუ არა. ვნახოთ. Ben onu yatıracağım. საავადმყოფოში დავაწვა სამკურნალოდ. Sen de შენ კი ენას კბილს დააჯარ. tutmazsan da წინააღმდეგ შემთხვევაში kendin bilirsin. შენს თავს დააბრალე. Çenemi tut, რა პრობლემაა? tutarım tutmasına. შემიძლია ენას კბილი დავაჭირო. Bütün მაგრამ ამას თავისი ფასი აქვს. kaza. ვიტყვი, რომ შემთხვევით მოხდა. Tabanca. ვიტყვი, რომ იარაღს ვათვალიერებდი და ყველაფერი შემთხვევით მოხდა. მაგრამ ამისთვის ფულის გადახდა მოგიწევთ.